კაროჩე, ველოდები ახალ ტრეკებს. იაპ, იაპ, იაპ. და მე მაგრა გამისტორდება ეგ თემა და კეთილი იყო შენი პეხი YouTube-ზე ჩემთან პოდკასტში და ისეც ხო მეგობრობის თემა, მაგრამ ამ თემაში ძმაო, აწი რამე დვიჟენიე რო იქნება ეგრევე ზარი და ეს პრობლემა. თოკა ძმაო, ეს თემა მაქვს, ეს თემა მაქვს, დავაი მოხვდეთ, მოხვდეთ. და ახლა ჩავწერ. ეხლა მინდა გავაკეთო, გავაჟღერე. კი. შურიკას ქუჩის ბიჭი მინდა გავაკეთო რა. რა კაი ექსკლუზივია. გავაკეთო, იმიტომ რომ მაგაზე ვილაპარაკე მე და შურამ, ყველამ არ იცის კი არა არ იცის. მე სანამ გამსხოლკავდე იქ. აი შობი ბიჭო დამირეკა იქ ჩემი ძმა სიმონ და მეთქი რა ეს ესე მეთქი მალე ჩამბო არ მოდიოდი რა იცი. ჯესაბეძე ჩვენ ჩავსულიყო და იქიდან მერე მოვდიოდი საქართველოს. ხო. ესე მოხდა რომ ვერ წავედი ჩამოვედი საფრანგეთში არ მინდოდა მე ჯამ დებილი წამოვსულიყავი საქართველო. იმიტომ რომ მე ვარ დებილი, ხო იცი რო ხო? ხო, ეს არ ჩემი კომენტარი. იმიტომ რომ მე ვარ დებილი. აი წამხო და მე ჩავალ მეთქი სიქლოზურის და იქ მეთქი რომ ჩამოვალ მეთქი დავხოთ ხო რა გავაკეთო ხო იქ უნდა გავაკეთო მე იქ ასე დავაი ბიჭო მეთქი ოჯელი გავაკეთებ მაგას ბრატ. მაგას. და 1 2 3-ვეში არის რომელიც მინდა გავაკეთო ახლიდან მაგებს გავაკეთებ რიმეიქი.